წამებული ძმისადმი. ერზე მჩმულვარე ძმათაკრებული ერის საფიცარ რაინც გიწოდებს. უკვდავს საქმისთვის ჯვარზე ვნებული სასუფეველში შეხვალ იწოდი. ქრისტემ მოგმადლაც ის გასაღები და სერაფიმ თაჰაეროვნება არ გწამს მონღოლის ნატრაბახები და არც მარდოხეს ყალბი ცხოვნება ქვეყანებოდენ ძაღლნი და ღორნი შემოსრვა სურდათ ელვარე ჭაღის მაგრამ ხომ დავრჩით მაინც ჩვენ ორნი ქთავნი რაინდნი მწუხარე სახის კვლავაც დავუდგეთ დარაჯად საფლავს ყველა ცოცხალთა მიზანს და მიზეს ამგვარ წამებას თომშვებაც ახლავს თვალეც იმედის თვალებით მიმზერს ცხოველმყოფელი საფლავი იგი მიწამებია ცხოვრების წყაროდ დაქვს ქერის თვალი არს თაგან რიგის ისა გვარიდებს ბედის შავ ტაროს და ოცნებებით თასმისდნენ ჩვენი ცაგარ გაგვეხსნა მარა და ჟამული ხელთუქმნელ ხატის დიდებით მშვენი ღვთის ციულ ხდომინი ჩვენი მამული ვე ელვარებდეს ივერთა ცაზე მზე შუაღამის ბარძიმი წმინდა ვწალობდეს ვინაც გვიკურთხა ვაზი და ღვთის მშობელი ვინაც დაწმინდა აშენოთ ჩვენი ტაძარი ქვაზე, ნელში მყოფთ, ისევ აღვუნთოთ კვარი, და მე გვიცოდეს ეკლიან გზაზე წმინდა გიორგი და ნინოს ჯვარი.